როდესაც ლეიბორისტულ პარტიას ახსენებთ, ბუნებრივია, ყველას თვალწინ მაშინვე შავლა ნათელაშვილი გვიდგება, მაგრამ ბატონი შავლას შემდეგ ამ პარტიიდან ვინ გახსენდებათ პირველ რიგში? ვინ არის ის ლეიბორისტი, რომელიც უამრავი სირთულის მიუხედავად ამდენი წლის განმავლობაში ერთგულად იბრძვის თავის პარტიასთან ერთად როგორც ერთ-ერთი ლიდერი? ის იყო თბილისის საკრებულოს დეპუტატიც და პარლამენტის წევრიც, თუმცა მისი და მისი თანაგუნდელების სადეპუტატო მანდატებს კარგი ბედი არ ეწია, ნამდვილად მათ ისინი დახიეს. დღეს მისი ძმა ბათუმის მერობისთვის იბრძვის, თვითონ კი დედაქალაქში სურს იგივე პოსტის დაკავება. მივესალმები თბილისის მერობის კანდიდატს ლეიბორისტული პარტიიდან, გიორგი გუგავა და მისი გუნდი. მოგესალმებით ბატონო გიორგი. საღამოშიდობისა. დიდი მადლობა რომ მოხვედით, ეჭვიც არ მეპარებოდა რომ მოხვიდოდით, მომწადით, გთხოვთ ყველას დაიკავოთ ადგილი თქვენს ლიდერთან ერთად ტრიბუნასთან. საღამოშიდობისა. გამარჯობა. ბატონო გიორგი. თქვენი სლოგანი უნდა გავიხსენო როგორ ჟღერს უბრალოდ. თქვენ ამბობთ არ შევარჩინოთ დავიწყოთ შეცვლა. რის არ შევჩენას აპირებთ და რის შეცვლას და ვისთან ერთად რაც თავარია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მშვიდობა და გამარჯობა მინდა უსურო ჩვენ ტელემაყურებელს და ამავე დროს უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადავხადო რუსთავი ორს და მის სარედაქციო კოლეგიას, რადგანაც თქვენ გაქვთ ყოველას დემოკრატიული პლატფორმა, რათა საშუალება გქონდეს პარტიებს წარმოადგენენ საკუთარი ხედვა, ესეთი არ აქვს არც ერთ საერთო მაუწყებელს, რადგანაც სამწუხაროდ ისინი ოლიგარქის ჯიბეში იმყოფებიან და მის ინტერესებს ემსახურებიან და აქედან გამომდინარე ფიქრობთ ეს პლატფორმა, ეს საშუალება იქნება ეფექტური იმისათვის, რათა მოსახლეობას კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ჩვენი შეხედულებები ამა თუ იმ პრობლემების მიმართ. ახლა უპირველეს ყოვლისა მინდა თქვა შემდეგ, ჯერთი ისეთი ზოგიერთი ისეთი კანდიდატი ყავდათ აქ, ოდნავ გოგირდის სუნა და ყარს და ისინი რამდენად ნაკლებად გეყოლებათ სტუდიაში აქ იმ დანაშაულებების გამო, რომელიც და იმ ტყუილების გამო, რომელიც მათ მრავლადა ქართველი ხალხის მიმართ ჩადენილი, უკეთესი იქნება. მინდა დავიწყო აი მაფიოზარო იყო კალაძე, რომელსაც თურმე ქართველი ხალხი მარტო ავტოგოლებს ედავება. არაფერს არ ვიტყვი იმაზე, რომ რომში დღესაც სისხლის სამართლის საქმე აღძრული გაყიდულ თამაშებთან და ნარკოტრაფიკთან დაკავშირებით, მაგრამ ავტოგოლი მან და ბიძინა ივანიშვილმა ქართველ ხალხს გაუტანეს მაშინ, როდესაც დაუმსხვრიეს ოცნებები, არც ერთი ის დაპირება არ შეასრულეს, მათ შორის გახსოვთ ალბათ უფასოფული კრედიტები, სოფლის აშენება და 5 მილიონი თითოეულ სოფელზე, რომ იპოთეკარებს დაუფარავდნენ გამოტანილ ბანკიდან თანხებს, 100 ქარხანას აშენებდნენ და შექმნიდნენ სამუშაო ადგილებს. ავტოგოლი გაუტანა მაშინ კალაძემ, როდესაც დაპირდა ტარიფების განახევრებას და მისმა კომპანიებმა გააორმაგეს გაზზე, წყალზე, ელექტროენერგიაზე ტარიფები, გაძარცვეს ეს მოსახლეობა. ავტოგოლი გაუტანა კალაძემ მაშინ ამ ქვეყანას, როდესაც მის მიერ აშენებული ჰესებით ანგრევს ჭოროხის ეობას და ის საქართველოს კი არ დარჩება სახსოვრად. ჯერთი ის თურქეთის მოსამარაგებლად არის, ელექტროენერგია თურქეთს უნდა მიაწოდოს, ხოლო საქართველოსში ეკოლოგიური კატასტროფა დატრიალდება და ის დარჩება სახსოვრად თავის შვილებს, თავის შთამომავლებს. მაშინ გაუტანა ავტოგოლი, როდესაც თერგზე დადგეს და ეს რა ქვია ელექტროსადგური და დაძრეს დევდორაკი, რომელიც კატასტროფას გამოიწვევს. სვანეთში კატასტროფული სიტუაცია იმ ჰესების გამო, რომლის დადგმასაც აპირებენ და რომელმაც უნდა მოამარაგოს რუსეთი და ირანი და არა საქართველო. საქართველოში თუ მოხდა კალაძის არჩევა, აპირებენ არჩევნების შემდეგ ელექტროენერგიაზე, გაზზე, წყალზე ტარიფების გაზრდას, კვლავ გაგრძელებას მოსახლეობის ძარცვის. აქ მოვისმინე საოცრება, გასული ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ, განსაკუთრებით აი ბოკერიას და უგულავას კანდიდატი რო იყო, ხო, რომლებიც თურმე ბიუჯეტის სახსრების დაზოგვაზე გვესაუბრებიან, რომლის პარტიის ლიდერი გიგი უგულავა დაიჭირეს ფულის მოპარვისათვის, 50 მილიონი მოპარა ამ ქალაქს და კაცმა აღიარა დანაშაული და ამის გამო გამოუშვეს შემდეგ მიდან, რა ქვია, ციხიდან რომ შეკროდა ბიძინა ივანიშვილს. ბოკერიას დაუთვალეს 40 მილიონის ქონება, რომლის მამასაც დეველოპერული კომპანია ჰქონდა. საიდან მოიტანა ეს, რა ქვია, ეს ფული? ასევე იყო წარმოადგენილი აი ეს კინტოების გაერთიანების ხელმძღვანელი როა, რა ქვია, იმას ალიკო ელისაშვილი და აცხადებს აქ ამაყად, რომ მე ვარ, ჩემი იდეალი არისო
Niko Nikoladzeo. Maši Sorosis Ponči Rondo, da je Granter Šrojgeda, da avsak me epsaketebda. Misi ideali iho Bidzina Ivanišvili da Narmanija, Romersac, Akebda, Harsučerda, da čujem glanzgavda akus budki da. Potiši majic mojhade, tvili se lebi scinaše. Ertkel, an sakartolo scinaše, ro, me ševcti, ro, Narmanija sučerdim Hars, da ima srakuja učerdim Hars Bidzina Ivanišvili. Ასე რომ მოიცმინე კასკადის სრულ დაპირებებისა, ამაზე ალბათ წიგნი უნდა შედგეს კრებული. აი ჩემ ბავშვობაში იყო კორეული ზღაპრების კრებული, მონღოლური ზღაპრების კრებული, ალბათ ქართული საარჩევნო დაპირებების ზღაპრების კრებული უნდა ესე რა ქვია, გამოვცეთ, პენსიას გაგიზდითო. ჯერთი ეს ცენტრალური ხელისუფლების ის არის ერთ-ერთი კანდიდატი აცხადებდა ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა და რომელი ბიუჯეტი ეყოფა თბილისელებს 50 ლარით რო გაუზარდო პენსია. ესა მტკნარი სიცრუე არ დაუჯეროთ ხალხო. შეიძლება ყურში ვიღაცას კარგად ესმოდეს, მაგრამ მტკნარი სიცრუე ისინი როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში, პენსიონერსაც ძარცვავდნენ, ახალგაზრდასაც ძარცვავდნენ, შვახნის ასაკისასაც ძარცვავდნენ, ამიტომ გახდნენ მილიონერები, მილიარდელები და საერთოდ ჩვენი მიზანია სწორედ მართვის ეს სისტემა დავანგრიოთ და სწორედ აი ამ გულწრფელ ადამიანებს შეუძლია მე ალბათ შეგვეძლო უბრალოდ ფორმატი იყო ასეთი რომ ხუთი ადამიანის შემადგენლობით ყოფილიყო წარმოდგენილი თორემ მეც მოიყვანდით გულწრფელი პროფესიონალები გულშემატკივრები რომლებსაც წლების მანძილზე უბძოლიათ სწორედ თბილისისათვის ქვეყნისათვის ხალხისათვის ქალბატონი მარიამ ცუცკირიძე რომელიც სამართლებრივ საკითხებს უხემძღვანელებს რომელიც გამოცდილი იურისტია და მთელი საქართველო იცნობს სხვათაშორის ბოლო პერიოდის სარჩელები რაც შეგვაქვს ტარიფების დაწევასთან და შირებით ადამიანის უფლებასთან დაკავშირებით სწორედ თავად არის ავტორი და მე დარწმუნებული ვარ ის ასე ვთქვათ ამ თავის პროფესიონალის ამ თავის გულწრფელობას გამოიყენებს აუცილებლად ამ სამსახურში და ბევრ სიკეთეს მოუტანს თბილისელებს და პრეზენტირების დროს ის აუცილებლად გაგვაცნობს თავის მიზნებს ბატონი მიხელ ქუმსიშვილი ახალგაზრდა შემართული პროფესიონალი რომელიც ახალგაზრდულ მიმართულებებს უხემძღვანელებს მას უკვე შექმნილი აქვს პროექტები ახალგაზრდული დასაქმების შესახებ და რამდენიმე კონფერენცია მოაწყო, ტრეინინგი მოაწყო ამასთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ ამას აუცილებლად ის განახორციელებს სინამდვილეში. ბატონი აკაკი ჯიყაშვილი პედაგოგი რომელსაც სერიოზული პროექტები აქვს ასევე სასწავლო პროგრამებთან დაკავშირებით და საერთოდ ამ სფეროში როგორ უნდა იყოს ხელმისაწვდომი განათლება, მაღალი ხარისხის განათლება ყველასათვის, მდიდარი იქნება თუ ღარიბი, უბრალოდ ღარიბებისათვის. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ზურაბ ლომია, ტრანსპორტის მიმართულებით ის უხემძღვანელებს, ის გამოცდილია ამ სფეროშიც და სხვა სფეროშიც და წარმოადგენს აუცილებლად პრეზენტირების დროს იმხედვებს, როგორ ვაპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას დედაქალაქში. ბატონი ტარიელ კალანდარიშვილი, რომელიც პროფესიითაც ეკოლოგია და გამწვანება მშენებლობის საკითხებთან დაკავშირებით ბევრი ნაშრომი აქვს და ის წარმოადგენს პრეზენტირების დროს სოციალური მიმართულება ბატონი თემურ ციკლაური და ეს ჩვენი ყველასი მოწოდება, ეს ჩვენი პლატფორმა, ეს ჩვენი ბრძოლა 20 წლიანი, 30 წლიანი ყველასი ერთად ვიბრძვით სოციალური საკითხების მოსაგვარებლად ყველა არჩევნების წინ გადაიქცევა ლეიბორისტებად, მემარცხენეებად, როდესაც ჩაივლის არჩევნები, გაინახდებენ თავისას, ყველას ავიწყდება ის დაპირებები, ხრება შარშანდელი თოვლივით და ჩვენ ვაგრძელებთ ისევ ბრძოლას ლეიბორისტების შიშველი ხელით სასამართლოებში ციებზე რო დავიცვათ ამ ადამიანის უფლებები. ჩვენი უმთავრესი მიზანი, გიორგი ბატონო, მდგომარეობს შემდეგში. პოლიტიკურ მიზანს მოგახსენებთ. ბანდა, ოლიგარქ ბანკირთა, კაჩაღ მონოპოლისტა, მაფიოზი ენერგეტიკოსები, რომლებიც ენერგომაფიოზები, რომლებსაც ხელთა აქვთ პოლიტიკური ძალაუფლება, რომლებმაც ხალხს დაუმსხვრიეს, ოცნებები გადააგდეს, მოატყუეს, არ უნდა შევარჩინოთ და დავიწყოთ შეცვლა. უპირველესი ამოცანა ჩვენი მიზანი აი ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში გუგავა რომ მოვა ნიშნავს იმას რომ გაკონტროლდება დიდარი და დაცული იქნება ღარიბი რაც მდგომარეობს შემდეგში ის სიკეთე რაც მდგომარეობს ბიუჯეტში რა და სხვა სიკეთე და სიმდიდრე რაც ამ ქვეყანას და ქალაქს გააჩნია ეს უნდა გადანაწილდეს სამართლიანად მოსახლეობაზე რაში მდგომარეობს ეს საიდან გაჩნდება ეს სახსრები პირველ რიგში, პირველი გადაწყვეტილებები რაც იქნება, ჩვენ უნდა გამოყაროთ აი
ფაროსანა რო შეესია, ისე რო არიან აზიური ფაროსანა რო შეესია, ისე რო არიან შესეული სახელმწიფო სტრუქტურებს, ეს მუქთამჭამელები, რომლებსაც გამოქვეყნდა ამას წინათ, ორ დღეში 100,000 დაუხარჯიათ რესტორანში, ამდენს რა სჭამენ, ან როგორ ინელებენ ამას, ეს არის საოცარი. პირველი გადაწყვეტილებები იქნება ის, რომ ჩვენ გავაუქმეთ პერსონალურ ავტომობილებს ყველა თანამდებობის პირებს. იარონ კეთილინებონ საზოგადოებრივი ავტოტრანსპორტით, ახლოს იყვნენ ხალხთან, ან პირადი ავტომობილებით იარონ, ასევე გავქმდება ყველა პრემია დანამატი. ჩვენ გავაუქმებთ თბილისში 10-ვე გამგეობას, არ ჭირდება ეს მუქთა ხორები, ეს სტრუქტურები და ეს ეგრეთ წოდებული IP-ები და SIP-ები, სადაც შეკრილი არის ამდენი უსაქმური სანათესაო, სადაც კორუფციული ჭაობია პირდაპირ და სადაც იტაცებენ ამ ხალხის ფულს. ეს დაზოგავს ასობით მილიონ ლარს, რომელიც გადანაწილდება პირველ რიგში სოციალურად დაუცველებზე, რომლებსაც ჩვენ დაურიგებთ ენერგო ვაუჩერს, რომ ზამთარში არ გაიყინოს, იმის გამო რომ ვერ იხდის გაზი ელექტროენერგიის საფასურს, ვერ იხდის გაზის საფასურს, წყლის საფასურს, რომ არ იყოს ტრაგიკული არჩევანის წინაშე, რომ პური იყიდოს თუ დენის ფული გადაიხადოს. აი მათ დაურიგებთ. ჩვენ აუცილებლად ამ თანხებს გავითვალისწინებთ ახალგაზრდებზე, რომლებსაც შეუწყვიტეს, იმის გამო რომ მაჩობლებს თანხა არ აქვს, შეუწყვიტეს სტუდენტური სტატუსი და ასეთი 41,000-ია. ნახეთ ციფრის რა სიმბოლურია. მათ უნდა მივცეთ წარმატებულებს, აკადემიური წარმატებული ვინც იქნება, მათზე უნდა გაიცეს ეს თანხები. ჩვენ აუცილებლად უამრავ ჩვენ თანამოქალაქე იღუპება იმის გამო, რომ არ აქვს წამლის ფული. რადგანაც ამ მაფიას, ფარმაცევტულ მაფიას, რომელსაც ხელში აქვს ქვეყანა ჩაგდებული, გაასმაგებული აქვს ფასები და ამის გამო საცოცხლო მნიშვნელობის მედიკამენტებს ვერ ყიდულობს ადამიანები. ჩვენ გავცემთ სწორედ ამ საცოცხლო მნიშვნელობის წამლებზე შესაბამისი ვაუჩერი გაიცემა, რომ გადაერჩინოს სიცოცხლე და ჯანმრთელობა ესეთ მომოქალაქეებმა, რომლებსაც ამის საშუალება არ გააჩნია. თბილისში ჩვენ თავის დროზე შემოვიღეთ უფასო სასწრაფო სამედიცინო დახმარება და ჩვენ ეხლა ვაპირებთ, რომ დავაფუძნოთ მუნიციპალური საავადმყოფო, სადაც დიაგნოსტიკაც, ოპერაციაც, მედიკამენტებიც, რეაბილიტაციაც იქნება უფასო, ან ბიუჯეტიდან დაფინანსებული იმ ადამიანებისათვის, ვისაც ამის საშუალება არ გააჩნია და გადაუდებლად ესაჭიროება სწორედ ეს მომსახურება, რადგანაც ამ სამყაროში ყველაზე დიდი ღირებულება სწორედ ადამიანია, მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს ჯანმრთელობით ვაჭრობა. ასევე პირველ რიგის გადაწყვეტილება იქნება, ამას საუბარის დაწრულებით იქნება შემდგომ, რომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ მიტაცებული ქონება. აი ბიძინა ივანიშვილს მიტაცებული აქვს ლაგუნა ვერე, მიტაცებული აქვს ბოტანიკური ბაღის ნაწილი, თაბორის მთა, მიტაცებული აქვს ასევე ვერეს ხეობა. ეხლა სულზეა რომ გადაიტანონ ის ზოოპარკი თბილისის ზღვაზე და მთლიან მე ერთი საერთო პროექტის, დედაქალაქის გულში საერთო პროექტის განხორციელებას აპირებს. მიტაცებული აქვს იპოდრომი, ასევე გაასხვისეს ქალაქის საკუთრება ისეთი, როგორიც არის თბილისის წყალი და ის საქართველოს ბანკის საკუთრებას წარმოადგენს. რაც არის დაუშვებელი ბანკის საკუთრება, როგორ შეიძლება იყოს თბილისის წყლით მომარაგება. ამიტომ ეს უნდა დაბრუნდეს უკან. ბიძინა ივანიშვილს თუ უნდა ინვესტიციების განხორციელება კეთილი ინებოს და მისი მართველობის პერიოდში 500 სოფელი დაიცალა და გაუდაბურდა, აიქჩადოს და ესე რა ქვია ინვესტიციები, გამოაცხადოს პროგრამა სოფლის დახმარების და აღდგენის გადარჩენის პროგრამა, იქჩადოს ინვესტიციები, იქ დააბრუნოს ხალხი. პირველი რიგის გადაწყვეტილებები იქნება, რომ ჩვენ არ დავუშვებთ ტარიფების გაზდას თბილისში. ამას აკრძალავთ. მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია, ახლა ყველამ ხო იცის, რომ ერთადერთი ჩვენ ვართ ლეიბორისტული პარტია, რომელსაც ამ მართულებით უბრძოლია, შედეგებისთვის მიუღწევია, ტარიფი შეუმცირებია თბილისში. უკანონოდ დარიცხული, აი ფართების მიხედვით აწესებდნენ, ეს დაუბრუნეს 3 მილიარდი დაუზოგეთ ჩვენ მოქალაქეებს. ეხლა ხელდახელ გვიწევს ბრძოლა და თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება. ძირფასო თბილისელებო, რომ დავიცვათ თქვენი ინტერესები, რომ არ მოხდეს ტარიფების კვლავ ზრდა და ჩვენ მას შევამცირებთ. არავინ არ ამბობს იმის შესახებ, რა უბედურება ტრიალებს და კრიმინალი ტრიალებს თბილისში, რაც დაკავშირებული არის კაზინოებთან, სლოტ კლუბებთან. ბევრმა თვითკვლელობით დაასრულა თავი კაზინოში სიარულის გამო იქ წაგებული ფულის გამო.
ბევრი ოჯახი გაუბედურდა, დაინგრა, უკანასკნელი ქონება გაყიდა და ხშირ შემთხვევაში ეს კაზინოები მეტროებთანაა გახსნილი, სასწავლო კორპუსებთანაა გახსნილი, სკოლებთანაა გახსნილი. ჩვენ მას დავხურავთ და გავიტანთ ქალაქიდან, სადაც უნდა უდაბურო ადგილზე გახსნა და ვისაც ფული აქვს, აი იქ იაროს და ძირითადად ისე ხელისუფლების წარმომადგენლები დადიან იმ კაზინოში და სადაც ირეცხება კრიმინალური პული და საოცრება გავიგე. დღეს შემოყავთ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელიც კრედიტს გასცემს აზარტულ თამაშებზე. კლადო დაუპონ და დააქციონ ჩვენი ახალგაზრდობა თუ ძველგაზრდობა, რომელიც აი ნუდოლოგიით ეს დავადება რამითია და შემოსავალმა ამ დანგრეულ დაქცეულ ქვეყანაში სხვათა შორის სათამაშო ბიზნესმა მიიღო 3 მილიარდი და ესენი ხელისუფლებაში არიან დღეს, პარლამენტში არიან, თავრობაში არიან იმის მეპატრონეები, ამიტომ ის დაიხურება და გავა თბილისიდან. ასევე ჩვენ ვაპირებთ დაუყოვნებლივ გავაოქმოთ ხელშეკრულება სიტი პარკთან. ეს მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია საოცრებები მოვისმინე ყოფილი და დღევანდელი ხელისუფლება ერთმანეთს ეჯიბრებიან სიტი პარკს როგორ გაუქმებენ. მესამე თლად საოცრება განაცხადა სიტი პარკს გაუქმებ ხელშეკრულებას და ახალ კომპანია შემოვიყვანო თლად დაქცევა და დაღუპვა. ამას უნდა ეს საკუთარ ხელში უნდა აიღოს თბილისმა, მისმა სამსახურმა, მან და ბიუჯეტის შემოსულობები ბიუჯეტში უნდა შედიოდეს და ინფრასტრუქტურა მიწისზედა თუ მიწისქვედა პარკინგის უნდა მოაწყოს სწორედ ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტმა მისი პრეროგატივა ამ საკითხებთან დაკავშირებით, სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით ქალბატონი მარი უფრო კომპეტენტურად და უფრო დაწრულებით მოგასწრებს. გისმენთ ქალბატონ მარი. ანუ ისევე როგორც ყველა დარგში ბუნებრივია სამართლებრივად ძალიან დიდი რეფორმა არის ჩასატარებელი. პირველ რიგში გადაისინჯება და გადაიხედება ყველა ხელშეკრულება, რომელიც არის დადებული და ბუნებრივია ბევრი ხელშეკრულება უნდა შეწყდეს. პირველ რიგში რაც ბატონმა გამაღნიშნა, ეს არის სიტი პარკის ხელშეკრულება, ახშირათი ითქვა ამაზე. ეს არის კაბალური ხელშეკრულება, ესეთ მე მგონი არც ერთ ქვეყანაში არ არის, როგორ შეიძლება თბილისელმა თავის ქალაქში დააყენოს არასწორად ავტომობილი და რაღაცა შეპესემ დააჯარიმოს ეს ადამიანი და ჯარიმიდან შემოსული ფული ამ შეპეს დაფუძნებლის ჯიბეში წავიდეს. ამიტომ ეს არის ყოველდღე შეუძლებელი, ეს ხელშეკრულება აუცილებლად გაუქმდება და ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა ინსტანციაში ბოლო ინსტანციამდე ვიბრძოლოთ და ამას აუცილებლად ძალაში დავდოთ. გარდა სიტი პარკისა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, მე ვფიქრობ, უფასო იურიდიული დახმარება, რაც დღეს რეალურად თბილისში არ არსებობს. მე როგორც ადვოკატ შემიძლია ძალიან თამამად ვთქვა, რომ დღეს ის რაც ხდება სასამართლოში, არის სწორედ იმის საფუძველი, რომ დღეს არ არსებობს კვალიფიციური იურიდიული დახმარება უფასო. ადამიანი არის დაუცველი. სწორედ საქმეების უმრავლესობა არის დამოკიდებული იმაზე, რომ ადამიანმა თავის დროზე ვერ მიიღო კვალიფიციური იურიდიული კონსულტაცია. არ იცოდა როგორ მოეწერა ხელშეკრულებაზე ხელი, არ იცოდა რა უნდა გაეკეთებია. და აქედან გამომდინარე, არის ძალიან ბევრი დავები სასამართლოში, პროკურატურაში. ჩვენ ყველა რაიონში შევქმნით უფასო იურიდიულ სახლებს, კონსულტაციების რაც იქნება უფასო, სადაც დასაქმებული იქნებიან არა სტუდენტები, როგორც დღეს ხდება, და არა კურსდამთავრებულები, არამედ პროფესიონალი ადვოკატები, რომელიც ადამიანებს გაუწევენ უფასო იურიდიულ დახმარებას. ეს და კიდევ ბევრი სხვა პრიორიტეტული საკითხები არის, რომელიც გვაქვს დაალაგებული ძალიან კაფიოდ ჩამოყალიბებულ გეგმაში. მთავარი რაც იქნება ჩვენ შორის, ჩვენს და ამომრჩევლებს შორის არ იქნება არანაირი ბერკეტი, მიღება იქნება 24 საათიანი კომუნიკაცია, იქნება 24 საათიანი. აქედან გამომდინარე, ახლა გადაცემის ფორმატი არ იძლევა სამწუხაროდ იმის საშუალებას, რომ ყველა გეგმა დეტალურად განვიხილოთ. ერთი შემიძლია თქვა, რომ ჩვენი კარები იქნება ყოველთვის გერია. მე 15 წელზე მეტი ვარ ადვოკატი, ვიცი ეს პრობლემები. ყოველთვის ჩვენთან კონსულტაცია, დახმარება იქნება უფასო და მზად ვართ ვემსახუროთ ჩვენ თბილისელებს 24 საათის განმავლობაში. დიდი მადლობა. უმეცი მადლობა. უმწვავეს საკითხი არის ქალაქში ეკოლოგიური მდგომარეობა, რაც გამოწვეულია ბუნებრივია ტრანსპორტით, გამოწვეულია იმით, რომ უმოწყალოდ შეხავენ მწვანე საფარს. ამ საკითხებთან დაკავშირებით მე ბატონ ტარიოს ვთხოვ თავისი პროგრამა ხედვები გააცნოს საფრთხის საზოგადოებას. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოგესალმებით ჩვენს წარმომაყურებლებს. როცა ჩვენს წინა გამომსვლელს მე უსმენდი, ერთი გამოთქვა გამახსენდა, სიტყვა ბარაქიანი და საქმე ტალახიანიო. მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოება გააკეთებს სწორ არჩევანს და ცივიგონებით, ცხელი გულდას უთახელებით ის შემოხაზავს იმ პარტიას და იმ ნომერს, რომელი პარტიას მას წლები და ასწლეულები ემსახურებოდა ვანგარო. ეხლა პრობლემა, რომელზეც მე თქვენ მინდა გესაუბროთ, მოიცავს და არ შემოიფარგლება მხოლოდ ერთი ქალაქით, ერთი პარტიის ფარგლებს ცდება და ერთი სახელმწიფოს ფარგლებსაც ცდება. ეს არის ეკოლოგიური პრობლემა და დღეს მთელი ცივილიზებული სამყარო მომართულია იმისკენ, რომ იყვნენ ხელებდაკაპიწებული იბძვის იმისათვის და მილიარდები ხარჯება ამაზე, რომ თუნდაც
ნახევარი გრადუსი დაიწიოს ტემპერატურა პლანეტაზე, რომ ამით გადარჩეს პლანეტა გლობალური დათბობისაგან. როცა ხდება ბალანსის დარღვევა ჟანგბადსა და ნახშირორჟანგს შორის, მაშინ ხდება გარემოს კლიმატური პირობების ცვლილება და ეს მომაკვდინებლად მოქმედებს ყველა ცოცხალ არსებაზე და მათ შორის და მით უმეტეს ადამიანზე. ამასთანავე ძალიან დიდი სისწრაფით იჩეხება ტყეები. ეს ყველას პრობლემაა, ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა და ეს სისწრაფე რომ გამოვხატოთ, დაახლოებით ერთი სტადიონის ფართობის ხეტყე იჩეხება ერთი წამის განმავლობაში პლანეტაზე. და ყოველივე ზემოჩა ეს რამდენიმე მომენტი იმიტომ მოვიყვანე, რომ საზოგადოებას უფრო სრული წარმოდგენა შეექმნას იმ საშიშროებაზე, რომელიც მემუქრება არამარტო საქართველოს, თბილის, მთელ კაცობრიობას. და ამ გადასახედიდან დღეს თბილისში, ამ თავკომბალად ქცეულ ქალაქში, ასე გადატვირთულში ჯამთელი და სახსალამათი ხეების, ფოთლოვანი და წიწვოვანი ხეების მოჭრა, სარეკრეაციო ზონების გაუქმება, ტყეების, პარკებისა და სკვერების გაუქმება, ეს უსახური მშენებლობების წამოწყება, არავინ იფიქრებს რომ ჩვენ მშენებლობების წინამდებ ვართ, მაგრამ ყველაფერს აქვს წესი, რიგი და კანონი და ამ ყველაფერს გაკეთება ვიღაცეების ვიწრო მერკანტილური, ესე იგი სურვილების დაკმაყოფილების მიზნით, ეს არის დანაშაული სამშობლოს და ჩვენი შთამომავლობის წინაშე. ეს ისეთი არის, რომ აი ჩვენი შთამომავლობა მუხლებში გადავჭეხოთ, ასეთ შედარება უხეში გავაკეთოთ. და ჩვენ გამოვდივართ ინიციატივით, რომ შეიქმნას ის ჯგუფი ყველა თაობის პროფესიონალისაგან, რომელიც იქნება ამ ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული და ისინი აბსოლუტურად დამოუკიდებლები უნდა იყვნენ ორგვარი პარტიული და სახელმწიფოებრივი გავლენისაგან და დამოუკიდებლად უნდა ღებულობდნენ გადაწყვეტილებას. და მე ისეთ შედარებას გავაკეთებ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ამ ურბანულ მოწყობას ლობის ნებართვის გაცემარგაცემას, სარეკრეაციო ზონების მოწყობას, სკვერების და ასე შემდეგ უკურირებას გააკეთებენ, აი როგორც ბოლო ინსტანციის მოსამართლე უნდა იყოს უსერიოზულესი გადაწყვეტილებებისგან განაჩენის გამოტანის დროს აბსოლუტურად დამოუკიდებელი თავისუფალი, აი ესე უნდა იყოს ეს ადამიანები თავის მოქმედებაში დამოუკიდებლები. და რა თქმა უნდა მორატორიუმი უნდა გამოცხადდეს ყველა მშენებლობაზე, რომელიც გაკონტროლდება და სამომავლოდ ეს დაიგეგმება ისე, რომ ამან არ მოიწვიოს ისედაც ძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის გაუარესება. და მე ვაცხადებ, რომ თუ ეს ტენდენცია გაგრძელდება და ვეუბნები მოსახლეობას, რომ თუ ისინი გააკეთებენ არასრულ არჩევანს და დღევანდელ ხელისუფლებას დატოვებენ ისევ ხელისუფლებაში, ქვეყნის სათავეებში, დარწმუნებული იყვნენ, რომ ისევ იგივე ტენდენცია გაგრძელდება, დაახლოებით 30-40 წლის შემდეგ თბილისში ერთი კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართის ფასი იქნება $50 და მყიდველი არ ეყოლება. და ჩვენ რომ დღეს ვოცნებობთ უკუ მიგრაციაზე, რომ ეს განიტვირთოს დაკომპოლაციული ქალაქი და დაუბრუნდნენ ადამიანებს და ფუძეს და რაიონებს და სოფლებს, ეს პროცესი დაიწყება, მაგრამ ამის გამომწვევი იქნება არა სოციალური ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება, არამედ ეკოციდი, რომელიც დაემუქრება ჩვენ დედაქალაქს და მთლიანად ქვეყანას. მე ფორმატირებს საშუალებას მაძლევს იმედია, რომ საზოგადოება ამას გაეთვალისწინებს. ბოჟი ბატონ გიორგი, ხოლო რაც შეეხება ჩემს კოლეგებს, მე ყველა ღირსეულ წარმატებას ვუსურებ და ჩემს გამოსვლას შემდეგი სიტყვები დავასრულებ, რომ ძველი ბერძენი მოქანდაკეები თავიანთ გენიალურ ქმნილებებს მოწიწებით ასე აწერდნენ: აპელესი აკეთებდა, პოლიკლეტი აკეთებდა და სხვა აკეთებდნენ, ესე იგი თითქოს ცადეს და ვერ გააკეთეს. და ამის შემდეგ ვისანება აქვს, რომ თავისი ცდა სრულყოფილად ჩათვალოს? ჩვენც ვაკეთებთ და ვიმედოვნებთ, რომ სხვები ჩვენზე უკეთ გააკეთებენ. ყველა ღირსეულს წარმატებას უსურებ. მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი, დრო ამოიწურა. ძალიან საინტერესო პრეზენტირება, ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ბევრი დრო წაიღეს თან ჩვენმა კანდიდატებმა და იმედია პარტეტი დაცული იქნება აქ და მე დარწმუნებული ვარ თქვენ დაიცავთ. ჩვენ გამოდივართ საინტერესო ინიციატივით. ჩვენ არ წარმოვადგენთ აქ სპეციალურად არქიტექტურის მიმართულებით სპეციალისტი, რადგანაც ფიქრობთ ეს უნდა გადაწყვიტოს თბილისელებმა. პროფესიულმა წრემ, თბილისის მთავარი არქიტექტორი, სწორედ მათ უნდა წარმოადგინონ. ის თავისუფალი უნდა იყოს პარტიული დავალებებისაგან, პიროვნული დავალებებისაგან. ეხლა ჩემი არქიტექტორს დავნიშნა და იქ გავაჩალჩები მე ნებართვებს მშენებლობებზე, რომ მილიონები გავაკეთო, ესე არ უნდა იყოს და მე მეცაც გეტყვით. ანტიკური დემოკრატიის პრინციპები იცით, მთელი საზოგადოება, მთელი ქალაქი იღებდა გადაწყვეტილებას და სამშენებლო ნებართვებთან დაკავშირებით ერთი მორატორიუმი უნდა გამოცხადდეს, უნდა შეჩერდეს დაუყოვნებლივ ყოველგვარი მშენებლობა ჭიდროდ დასახლებულ უბნებში და ნებართვა უნდა გაიცეს იმ უბნის მოქალაქეებთან ერთად. მათ უნდა უყარონ კენჭი, რო ჭირდება თუ არა ეს საცხოვრებელი ადგილი აქ, თუ ჭირდებათ სკვერი და ადგილებზე მიიღებენ თავად ეს ჩანასახი. სხვათა შორის ჩვენ
თვითმართველობის კოდექსში იყო, მაგრამ არ მუშაობდა და შემდეგ გააქრეს საერთოდ ადგილობრივი საბჭოები, მათ უნდა იმუშაონ და ეს უნდა აღვადგინოთ. ეს არის თვითმართველობა, ანუ თვითონ უნდა გადაწყვიტონ მოქალაქეებმა ის საჭირო როტო საკითხები, რაც მათ აწუხებს და სახელმწიფო მუნიციპალიტეტი მათ ხარში უნდა დაუდგეს. ერთი ორი სიტყვით მინდა ბატონ მიხელ ქუმსიშვილი, საინტერესო პროექტები გააჩნია ახალგაზრდობის მიმართულებით და მისი პრეზენტირება. ძალიან მოკლედ. ხო. შევესწრები მაქსიმალურად მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ნამდვილად არის მოკლე თემა და სწორედ ასე რაღაც ძალიან მოკლე ხედვით უყურებს დევანდელი ხელისუფლება, თუნდაც ადგილობრივი ხელისუფლება ახალგაზრდულ პრობლემატიკას, რა კუთხითაც მე ვაპირებ, რომ ასე ვთქვათ, უხელმძღვანელო არსებულ სამსახურებს ადგილობრივ ხელისუფლებაში და ყველაზე დიდი პრობლემა რა არის? პირველ რიგში იმისთვის პრობლემა ვიცოდეთ, უნდა ვიყოთ ხალხის გვერდით, ხო? ეხლა ყოველად არ ვამბობთ ჩვენ, რომ გავაოქმოთ ავტოპარკს, კი რა თქმა უნდა, ამით დაუზოგავთ ბიუჯეტს და იმ არამიზნობრივ თანხას უკვე მიზნობრივად დავხარჯავთ, მაგრამ ამის გარდა თუ კი ხელისუფალი არ არის მოსახლეობასთან ერთად, თუ კი ყოველდღე თვალებში არ უყურებს თავის უშუალო ადამიანს, რომლის კეთილ დღეობაზე აიღო მან პასუხისმგებლობა, ის ვერ გაიგებს დაჭირდება მოსახლეობა. შესაბამისად არის ის დღეს ადგილობრივმა ხელისუფლებამ, არც ცენტრალურმა, ის რომ ახალგაზრდებში მთავარი პრობლემა არის უმუშევრობა, ახალგაზრდული დასაქმება და რომ რაღაც კონკრეტული პოლიტიკა ამ მიმართულებით არ არსებობს. ეხლა მე პირადად Labour's Tool Party-ის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე ვარ, ჩემს ორგანიზაციასთან ერთად ძალიან ესეთი კონკრეტული პროექტი წამოვიწყეთ, რომელიც უკვე განმოხორციელდა და რომელსაც კიდევ უფრო ფართო მასშტაბებში ვახორციელებთ, რაც გულისხმობს ახალგაზრდების დატრენინგებას, მათთვის სპეციალური კურსების გატარებას, მათთვის სასურველი თანამდებობების, ასე ვთქვათ, შეთავაზება სხვადასხვა ვაკანსიებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ არ ვართ ამ შემთხვევაში ხელისუფალნი, ჩვენ არ გვაქვს განუსაზღვრელი ძალა და რესურსი და იმისათვის, რომ ეს პროექტები უფრო მკაფიოდ, უფრო თვალსაჩინოდ წარმოვაჩინოთ და რაც თავარია შედეგი იყოს უფრო მასშტაბური, ამისთვის ჩვენ გვჭირდება მოსახლეობის მხარდაჭერა. მოსახლეობის მხარდაჭერა გვჭირდება სწორედ იმისთვისაც, რომ უფრო მეტად განვაუთავოთ სპორტული ცხოვრება, ჯანსაღი ცხოვრების წესი დავნერგოთ და ეს 21 საუკუნის სცენი არის არამხოლოდ საქართველოში, არამხოლოდ თბილისში, რომ დღევანდელი ახალგაზრდობა ძირითადად სახლში კომპიუტერთან ყოფნით, კომპიუტერ ყოფნას ამჯობინებს და ეს რა თქმა უნდა მის ფიზიკურ მომზადებაზე ძალიან ნეგატიურად აისახება. ჩვენ უნდა თავიდანვე დავიწყოთ ადრეული ასაკიდან ბავშვებს უნდა ჰქონდეთ საყოველთაო შესაძლებლობა იმისა, რომ იარონ უფასო წლებზე, უფასო სპორტულ წლებზე, რომელიც იქნება რა თქმა უნდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებული, ეს იქნება საფეხბურთო, თქვა საკ კალათბურთო, რაგბის თუ ჭადრაკის თუ სხვადასხვა სახის სპორტული აქტივობები, მათ უნდა მიიღონ აქტიური მონაწილეობა და აქტიურად უნდა ჩაერთონ კონკურსებში, შეჯიბრებებში, ვინაიდან თავიდანვე უნდა შეეჩიოს ბავშვი კონკურენციას, ჯანსაღ კონკურენციას, ვინაიდან სწორედ აქ არის განვითარება, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ დავასრულებ და შესაბამისად აი ეს ყველაფერი თუ კი გატარდება, თუ კი ჩვენ დავიწყებთ ფიქს შედეგზე და არა შედეგზე, რომელიც იქნება ქალაქის და ახალგაზრდობის განვითარებაზე ორიენტირებული, ეს საბოლოო ჯამში შექმნის ეკონომიკასაც, შექმნის სოციალურ პოლიტიკასაც, შექმნის სხვადასხვას, თუ კი განათლებაში ჩავდებთ ფულზე, თუ კი ახალგაზრდებს დაუფინანსებთ ჩვენ უმაღლესი სწავლებას, წარჩინებულ, კარგი აკადემიური მოსწრების მქონე ადამიანებს, თუ კი ჩვენ აი ამ საშუალებას მივცემთ, მივიღებთ სწორედ ისეთ შედეგს, როგორც მე მივიღე, მაგალითად, როგორც ვთქვათ, აი აკაკიმ მიიღო, როგორც ბევრმა ძალიან ჩემი თაობის, ასე ვთქვათ, წარმომადგენელმა მიიღო ლეიბორისტული პარტიის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევის შედეგად, რომ ჩვენ დავამთავრეთ სკოლა, ის რომ თანხა არ გადაგვიხდია. ჩვენ შევებრძოლეთ იმდროინდელ რეჟიმს, ჩვენ რა, ნუ მე მაშინ არ ვიყავი საერთოდ პარტიაში, მე მაშინ ვიყავი სკოლის მოსწავლე და მე დავამთავრე სკოლა, იმიტომ რომ ლეიბორისტული პარტია მომცამის საშუალება უფასოდ დავამთავრებინა. ჩვენ ამას მიუცემთ სტუდენტებსაც, რომ წარჩინებული სტუდენტები ადგილობრივ დონეზე ისწავლიან უფასოდ, ხოლო ცენტრალურ დონეზე, თუ კი ჩვენ საბოლოოდ შევცვლით ხელისუფლებას და ჩვენი მიზანი იქნება ეს, ყველა სტუდენტი ისწავლის უფასოდ, ისევე როგორც ეს ხდება უფასოდ ისწავლის, ანუ სახელმწიფოსგან დაფინანსებით, ისევე როგორც ეს ხდება, თქვათ, გერმანიაში და ძალიან ბევრ სხვა განვითარებულ ქვეყანაში. და ბოლოს მინდა მოვიყვანო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკა, რომელიც დღეს მივიღე, ეს არის ჩვენ გამოვითხოვეთ უბრალოდ მერიიდან სხვადასხვა სტატისტიკა ხარჯების შესახებ და ძალიან საინტერესო ფაქტი არის, რომ ქალაქის მერის 5 მოადგილემ ბოლოს 9 თვის განმავლობაში ინდივიდუალურად აიღო 30000 ლარი პრემიის სახით. ინდივიდუალურად, ანუ 5 ადამიანმა ჯამში აიღო 150000 ლარი ბოლოს 9 თვის განმავლობაში. და საბოლოოდ და საერთოდ ჯამში ბოლოს 3 წლის განმავლობაში 240 მილიონზე მეტი ლარი არის დახარჯული პრემიების და დანამატების. ხა, თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, რამდენი სტუდენტი დაფინანსდებოდა ამ თანხებით, რამდენ ადამიანს შეეწყობოდა ხელი ელემენტარული რაღაც მოთხოვნილებების აკმაყოფილებაში და ზოგადად რაოდენ წინ წაიწოვა ცხოვრების დონე ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ქალაქში. ამიტომაც აუშ მოსახლეობას მე ვფიქრობ, რომ სხვა არჩევანი ამ შემთხვევაში არ აქვს უბრალოდ, უნდა აირჩიოს ლეიბორისტული პარტია, ვინაიდან ჩვენ ყოველთვის ვიყავით იქ, სადაც იყო ხალხი და სადაც ხალხი ჭირდებოდა. ჩვენ ასე გავაგრძელებთ, მიუხედავად იმისა, ჩვენ ვიქნებით ხელისუფლებაში თუ არ ვიქნებით, ხო? ამ ორიდან რომელი იქნება სამომავლოდ ჩვენი, ასე ვთქვათ, ბედი, რა თქმა უნდა, თქვენ ხელში არის, თქვენ ხელში არის 21 ოქტომბერს მოსვლა და 10-იანის შემოხაზვა. მადლობა. მადლობა. მადლობა მიხელ, ბატონ გიორგი, უნდა დავასრულოთ. ძალიან მოკლედ ვიტყვი.
აქ ნაწილი იქნა პრეზენტირება წარმოდგენილი და ეს წინასაარჩევნო ასე თქვა ჩეკნული პროგრამა კი არ არის. ეს ჩვენ ცხოვრების არსია, ჩვენ ამის გამო ვივძვით ყოველდღიურად და აქ საინტერესო ხედვები იყო სამწუხაროდ ფორმატში ვერ ჯდება. მე ვიტყვი ერთს, ძვირფასო თბილისელებო. ძვირფასო თანამოქალაქეებო. თქვენ იცით, მრავალ დაპირებას ახლა ჩამოარიგებენ ფოჩიანი კამპედივით. არ დაუჯეროთ არცეც. ჩვენთვის თქვენი მსახურება არის ჩვენი მოწოდება. ცხოვრების არსი და მთავარი იდეა. და ჩვენ სწორედ ჩვენ თავს გთავაზოთ მსახურებად, რომ სადაც გაგიჭირდებათ, სადაც დაგჭირდებათ, აი იქ მოვათ, იქ მოვა გუგავა და იქ მოვა ყველა ესენი რომ დაგიდგნენ მხარში და ჩვენ ერთად გადავწყვიტოთ ის პრობლემები, რომელიც ჩვენ ქალაქს თვითოულ ჩვენთაგანს აწუხებს, რათა ქვეყანაში იყოს სოციალური სამართლიანობა და დამთავრდეს დიდრების, ბანდიტების, ოლიგარქების ბატონობა და ძარცვა ამ ქვეყნისა. უმრავლესი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, რომ მოხვედით. დიდი მადლობა თქვენ პირადად და თქვენს გუნდს და წარმატებას გისურვებთ რა თქმა უნდა. უმრავლესი მადლობა პარტიას. დიდი მადლობა გემშვიდობა.